ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ქონება ორად იყოფა. Თავრობიდან გადმორიცხული 419700 ლარი 7 სოფლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოხმარდება. იხილეთ ბიუროს სხდომის დეტალები ჩვენ სიუჟეტში. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიუროს სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი განიხილეს. Დროებით მას სამუშაო ჯგუფმა, რომელსაც მუნიციპალიტეტებს შორის ქონების გადანაწილება ევალება, აღწერის პირველი ეტაპი ინვენტარიზაცია დაასრულა. ამის შემდეგ 15-დან 30 მაისის ჩათვლით სამუშაო ჯგუფები გადიან ადგილებზე და რეალურ ინვენტარიზაციას ატარებენ. 30-ში წარმომიდგენენ როგორც კომისიის თავმჯდომარეს ამ მასალებს და 15 ივნისამდე უკვე საკრებულოს სხდომაზე უნდა დავამტკიცოთ ქონება, გავყოთ ორ ნაწილად, ესე იგი ქალაქის მერია, ქალაქის მუნიციპალიტეტი და დარჩენილ ტერიტორიაზე რაიონის მუნიციპალიტეტი. ესე გაიყოფა მთელი ქონება ორ ნაწილად. რიგით მეორე საკითხი, რომელზედაც ბიურო მიმჟელა, შესყიდვების გეგმაში შესატანისულებებია. Უფრო კონკრეტულად, ოზურგეთის მუნიციპალიტეტს ინფრასტრუქტურული პროექტებისა და სარეაბილიტაციო სამუშაოების განსახორციელება მთავრობამ 419700 ლარი გადმოურიცხა. სარეაბილიტაციო ნუსხაში მხოლოდ 7 სოფელი მოხვდა, რაც დანარჩენებმა გააპროტესტეს. Депутатებს შორის მოყვა კამათი, იმიტომ რომ ბევრია სამუშაო შესასრულებელი და ყველა ზღულისწყლება პირველად რა თქმა უნდა მის სოფელში უნდა ყველგან გასაკეთებელია და დარწმუნებულია ნელ-ნელა ყველა ხარვეზები აღმოფრილი იქნება და ყველა სამუშაოები სწორად იქნება დაგეგმილი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა 23 მაისს გაიმართება. Депутатები აღნიშნულ და სხვა საკითხებზე იმსჯელებენ.